იზიარებს საქართველოს ბევრი პარტნიორი, მათ შორის მტკიცე პოზიცია დააფიქსირა გენერალურმა მდივანმა. ნატოს საგარეო საქმეთა მინისტერიალი გრძელდება, ვიზიტს აგრძელებს საქართველოს დელეგაციაც. საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრმა უკვე გამართა მაღალი დონის ორმხრივი შეხვედრები, მათ შორის ჯეიმს აპატურაისთან, თუმცა ვიზიტის ცენტრალური შეხვედრა გაიმართება უკვე ხვალ, თამარ ბერუჩაშვილი შეხვდება ნატოს გენერალურ მდივანს იენს სტოლტენბერგს. ქეთი ბოჯგუა ბრიუსელიდან საუბრობდა. რეკლამის შემდეგ უკრაინის არჩევანს ქართულ ექსპერტებთან ერთად გავარჩევთ. დახვეწილი ინტერიერი, სადღესასწაულო დარბაზები საახალწლო წვეულებებისთვის, მრავალფეროვანი ქართულ-ევროპული მენიუ გურმანებისთვის და ბარ-ლაუნჯი გემოვნებიანი სტუმრებისთვის. საშობაო საჩუქარი, სპეციალური შეთავაზება კომპანიებს საახალწლო კორპორატიულ წვეულებებზე. სასახლე თქვენი კომპანიის ხარისხის ნიშანია. მოიგე ჯეკპოტი 700,000 ლარზე მეტი და აიხდინე ყველა ოცნება. უმაღლესი ხარისხის ფოთლებისგან მიღებული ჩაის საოცარი არომატი. იმოგზაურეთ ჩაის სამყაროში მარიამთან ერთად. ახალი სიმპათიური მეზობელი შეუძლებელია ლაქებთან ბრძოლაში მიატოვო. თქვენს დავექსი გჭირდებათ. ის ჩემთვის რეცხვაში ნომერი პირველია. და განუმეორებელი სურნელი აქვს. თან ყოველთვის ხელმისაწვდომია. ეს უბრალოდ საუკეთესოა. ყოველ მხრივ საუკეთესო. ეს სავექსია. სიხარულო, ადგომის დროა. გიჭირს დილით გაღვიძება? ახალი ნესკაფე კლასიკი. აი, რა მჭირდება? სათუთად შერჩეული უმაღლესი ხარისხის ყავის მარცვლების წყალობით ახალი ნესკაფე კლასიკის გემო უფრო რბილი გახდა, არომატი კი უფრო ძლიერი. მასთან ერთად გაღვიძება ისეთი სასიამოვნოა. ყველაფერი იწყება ყავით ნესკაფე. ნესტლეს ხარისხი. ერთი, ეს ნირვანაა. ორი, ბედნიერება. სამი, იღბალი. ოთხი, შედევრი. ხუთი, წარმატება. ექვსი, ოცნება. შვიდი, ლეგენდა. რვა, უსასრულობა. ცხრა, ხასიათი. 10, მიზანი. 11, იმედი. 12, გამართლება. 13, რწმენა. 14, აღმოჩენა. 15, გუნდი. 16, სურვილები. 17, ახალი შეხვედრები. 18, უფლება. 19, შთაგონება. 20, ეს თავისუფლებაა. შენთვის ეს არის ულიმიტო ზარები ყველა ქსელზე, ულიმიტო SMS-ები და ულიმიტო ინტერნეტი. მხოლოდ 20 ლარად. აქტივაციისთვის აკრიფე ფიფქი 110, ფიფქი 250 დიეზი. ჩვენ ვამარცხებთ ფასებს. ბილაინი, ყოველთვის ყველაზე დაბალი ფასი. მორიგი შეხვედრა ან საუკეთესო საღამო. არაღი ზელენაია მარკა. დრო გადის, ჩვენ არ ვიცლებით. ღრმა წმენდისთვის გამოიყენეთ კომეტი. კომეტი არა მხოლოდ კლავს მიკრობებს, არამედ აშორებს ღრმა და რთულ ლაქებსაც. ახლა სიზუფთავეა. კომეტი ღრმა წმენდის ძალაუფლება. ჭურჭლის სარეცხი მანქანა, ვაგნერი, თვეში 19 ლარი. ნუ გადაიხდი ზედმეტს. ტექნობუმი. ახალი Ariel პოდი სამი ერთში კაფსულები. იქონიეთ ყველაფერი, რაც გჭირდებათ. პირველი სარეცხი საშუალება სამი განყოფილებით, რომლებიც ერთდროულად მოქმედებენ. ასუფთავებს. ამოჰყავს ლაქები. მატებს სიკაშკაშეს. Ariel პოდი ყველაფერი მხოლოდ ერთში. ახალი Ariel პოდი სამი ერთში. ყველაფერი, რაც გჭირდებათ. კარგია. მართლა კარგია. არაღი უშბა, სიამოვნება სწორ არჩევანშია. შაკირა ბლენდამეტ 3D White Lux-ისთვის. შაკირას ღიმილის მიღმა არის ახალი ბლენდამეტ 3D White Lux-ის კბილის პასტა. ის აცილებს 90%-მდე ზედაპირულ ლაქებს. უფრო თეთრი და უფრო ბრწყინვალე ღიმილისთვის მხოლოდ 5 დღეში და ის აძლიერებს ემალს. ასე რომ თქვენ ბრწყინავთ 3D White Lux-ის ღიმილით. აკეთე ის რაც გიყვარს და იბრწყინე 3D White Lux-ის ღიმილით. ეს ეს არის ქრონიკა 8-ზე, ვუბრუნდებით დღის მთავარ თემას სტუმრებთან ერთად ამჯერად სტუდიაში მამუკა ჟღენტი, გია ხუხაშვილი, საღამო მშვიდობისა ბატონებო, ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ყოფილი ჩინოვნიკების უკრაინის მთავრობაში დანიშვნას დღევანდელი ხელისუფლების მხრიდან კრიტიკული განცხადებები მოჰყვა. თბილისის ეს რეაქცია გაზვიადებულია.